Da, bro. Ասում տղաշի ակ որադղեպած գավամախուլիմ խատրոբաս։ Խատրոբան ամդուլ, առարիս ես կլասիկ ուրգանգիվիտ խատրոբան, մետրով մետք ենի բոլու գամոպենից հաղաց էպ նախետը ձալիան մովի խիվլ է, ձալիան սետ Կարգի պրոյեկտի իխո, ձալիան կանցեպտուալ պրոյեկտի, էխլակ իդե այդ պորտրետը բիս պրոյեկտի, դա գամոպեն ախտեպ այխլա լոնդոնշի դա նյույորքշի, չելսի, լոնդոնշի չելսի դա նյույորքշի չելսի, թուքենի մուշավ Ազրիակս մագաս ռախտեպա դվես, դա թետրի դրոշայիք առապերի վոտոյբի, առապերի առարիս, այկ լայք վայտ կանվաս, լայք դադի հարդ դգեպարդ ծինաստարո դրոշաս, ունդը դավխորը թվալեպի դա, տկենի ազրիտ շեմույիտ անու, դրած գինդա չեմի անսեր, չեմի ատվետի մագիստիս այս իկո։ Մագրան սերազուլ դրգի թրա է, սերազուլի խատվա դավիցկը ոցիցլի սմեր է։ Ամերիկաշի, խո։ Արա, սակարտվելոշի, խո։ Ամերիկաշի գավիգերու, առավին արջիր դեպի իրա Մանամ կարեպթան միխվալ ուկո է ագդեպեն գարվիշտի, արձնախուլով է, արձնախուլով է, իմիտոմ այս ամերիկաշի ես արի դիդի բիզնեսի, դա դիդի պուլի, էխլակ ուելավերի կարգատում. Georgian born American artist, Սակարտվելոշի դաբադեղում American artist. Իմիտոմրով թելի չեմի կանցեպտ չի արիս ամերիկուլի ազրեմի, ռոցա վեղումնեմի ամերիկուլի գլաբալուրի, իմիտոմրով չույանա վարդ էխլա վծխովրով գլաբալ սիստեմ Անոտք են ամերիկուլ կուլտուրիս նացիլի խարդ, Սոպլիոստույս ես ամոդիս։ Սոպլիոստույս դա չեմ թվիս ես։ Կասակի բեզք են երջևան։ Մի միտոմ մե բզգնով չեմ թավս, ամերիկուլս պերսն։ Միտոմ մե ազրի, չեմի կուրեգա գոլապերի ռոգրս ամերիկա։ Ամերիկելիս թվալի տանավորը։ Դա չվենի պրեզիդենտի մի գույտքրա, չվենի ռոսավեղպնեմի ամերիկաս։ Բարակս է սավուբարի։ Ադամիանը բիրոգոտք են արշերես ես կանտրի, դա չենույս ես ձալիան դիտ ռաղասած նիչնավս։ Մագրամ էխլավ ար Սակարտվելոշի դա գոլապերի մինդա այ� Ստումրատ կի արա, պրոստա մե… Համիզն է բիտխատ խումրով, անու կուլտորուլ իրաղաց սոնիս ձիև է պիստույստուպ, իրա դի սակմեր պիստույստույստ։ Արա, որիվ ես, այխլավ բատոնի գուրամի խողակ դա, չու են գուակ շեխոդրա որշաբաց,
ბევრი ახალი აზრები გვაქვს და ბევრი რაღაცა მინდა გავაკეთო საქართველოსთვის. რატო? იმიტომ რომ ეს მიწა დამიბადა, აქ გავიზარდე და მე ვიცი რომ ყველაფერი რაც გავაკეთე იქ, იმიტომ რომ აქ დალეული წყალი და შეჭმილი ხინკალი. ქართული სკოლა მაინც ხო? ქართულის არტ სკოლა კი არა, ქართულის ცხოვრების სკოლა. ეს ეგულის. გუშინ ვიყავი აი სამხატრო აკადემიაში. და ნახე როგორ ცხოვრობენ. უბრალოდ დაასაკეთებენ. თუ რაიმე master class-ი ჩაატარე სტუდენტებს. არა, master class-ი მე მგონი დაიწყება, უნდა ჩავატარო master class-ები, როცა დაიწყება სკოლა, აი სექტემბრიდან. განდობს სტუდენტებს თქვენს ტექნოლოგიას. და რამე შენიშნები ხო არა გაქვთ სამხატვროს? მუშაობასთან დაკავშირებით. აი სტაბილიზება დაგრჩათ, რომ ეს და ნახე 2-3 სტუდენტი ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ აი აქ შიგნით აქვს ბუნტი. ეს რაც ჭირდება, აი ნამდვილი ხატვას უნდა კონდეს ბუნტი შიგნით. მე ამბოხე უნდა იყოს, კი. ხო და ვხედავ ეს. ძალიან მომეწონა. რა არ მომეწონა? არ მომეწონა რემონტი. ხო. დამუშავო გარემო მასთვის. დიახ. და კიდე ერთი კარგი აზრი გვაქვს, გავაკეთებ კონკურსს. ეს კონკურსი იქნება ერთხელ წელში. დიახ. და ვინ მოიგებს ამ კონკურსზე, მე წავიყვანთ ნიუ-იორკში და გავაკეთებ გამოფენას ჩელსში. ეს როგორი დიდი საჩუქარი იქნება სტუდენტებისთვის, კი? ეს ძალიან საჩუქარი კი არ არის, ეს არის აი აუცილებელი რაღაცა. იმიტომ მოტივაცია მასთვის ალბათ პირველ რიგში, რომ გააგრძელო მუშაობა. უინტეგრაციოთ, ხო? რა არის არტი? არტი ნიშნავს ექსპერიმენტი. და როცა თქვენ ხართ სკოლაში და მარტო აქ სწავლობ და მარტო ხედავ რა არის around you, შენთან შენს გარშემო ხო არ მუშაობს. ჩვენ Facebook მეგობრებზე უბრალოდ მაყურებელს აინტერესებს, მე ვიცი გადმომცეს, რომ აქვთ კითხვები ძალიან ბევრს აინტერესებს ტექნოლოგია თუ რაღაც საიდუმლოა ბოლომდე ნუ იყვით, მაგრამ ეს არის წმინდა წყლის ხატვა. ეს არის რაღაცა თქვენ მე ძალიან კარგად ვხატავ. მაგრამ ეს არის ჩემი ტექნოლოგია, მე ვაკეთებ. რამდენიმე შრიანი არის. ხო აი ეს არის მარტივ ენაზე რომ აგვიხსნათ რა. ხო ეს არის როგორ მიაგენით ამ ხერხს? აი მაყურებელის ხედავს, რა თქმა უნდა, ინოვაციური. აი მისტერ პუტინი ხო აი გავაკეთე. ხო ეს იყო. ამდენ ამერიკულ დროშებში და რაღაცებში უცბად პუტინის. ხო ეს არის გაკეთებული სათვალეებისგან. სათვალეების ხო prescription eyeglass სათვალეებისგან რომელიც ხალხი აი კითხულობს ხო ნომრიალი სათვალეები ჩემთვის ნომრიალი სათვალეები ნიშნავს რაღაცა აი ყოველ ხალხს ას თავისი რა ქვია მაგას ხედვა თავის ხედვა აქვს თავის და თავის ხედვით უე ვაკეთებ კონცეფციას არ შემიძლია არ კითხოთ ფერს ანუ გამოსახულებას ილუმინაცია როგორ კეთდება ეს უკვე მეორე მხარეს მე ვხატავ შიგნით რომ არის და ზევიდან მიდის უკვე და ორთოდრო მაგრამ როცა უყურებთ ფოტოებს, არაფერს ფოტოებს აგეთ, უნდა უყურეთ ნამდვილად, იმიტომ რომ ყოველ ტოჩკაზე სადღაც თქახართ, რთული. სუ იყურება სხვანაირად. მაგრამ როგორი ეფექტი აქვს, როდესაც ფოტოს უყურებ და როდესაც გეუბნები არა ფოტო. მაგრამ აფერი არ არის ეს უნდა ნახო. მაყურებელს უნდა შემიძლია თქვა და თქვენს, ეხლა ვაკეთებ ძალიან დიდ ზომას და ძალიან ლამაზი საქართველოს დროშას. საქართველოს დროშას აკეთებ. დიახ. რომელიც უნდა მე ვაჩქო საქართველოს. და ეს გამოფენა გაიხსნება მე მგონი. ხო, თქვენ შეეხეთ მაგ თემას, უცბად ვიკითხავ, საქართველოსში გამოფენას აპირებთ თუ არა? გამოფენას არა, იმიტომ რომ მე რო გამოფენა ეს ტრანსპორტირებული თბილისში არ არის, ხო ვიცი, ეს ყოფილი ამერიკაშია, ხა რასაც ჩვენ ვიდეო არჩევთ. ეს არის ყველგან, ნიუ-იორკში, ამერიკაში, ლონდონში, თბილისში. არა, საქართველოში. არა. просто რო გავაკეთო გამოფენა ძალიან ძვირიჭდება просто ტრანსპორტირობა და ინშურენსი ეს 100-200000 დოლარი მარტო შეიძლება დაგემტროს მარტო ეს ხო ნუ დიდი რისკია რა თქმა უნდა პორტრეტებზე მინდა ვისაუბრო თქვენ ძალიან ბევრი პორტრეტი გაქვთ როგორ არჩევთ თქვენს გმირებს და პუტინის პორტრეტსაც მინდა შევეხოთ ორი ოდესი პუტინის რომ ძალიან ძვირად გაიყიდა რამდენადაც ძალიან ძვირად არ გაიყიდა მაშინ მქონდა პატარა ფასები ანუ ამაო გაიყიდა პატარა ფასი იყო ჩვენთვის რო გვეგონა რომ ძალიან ძვირი პუტინის პორტრეტი გავაკეთე ეს იყო შეკითხვა პორტრეტი არის ვინ არის პუტინი იმიტომ რომ პუტინის პორტრეტი იყო გაკეთებული პატარა მონალიზების პორტრეტი მონალიზები თქვა ხო და რა არის მონალიზა არავინ არიცის ქალია თუ კაცია ტიტონ და ვინჩია თუ მისი საყვარელი და გავაკეთეთ ეგეთი პორტრეტი მე გავაკეთე და რა იგულისხმეთ ამაში რატომ მონალიზებით პუტინი? ხო, აი რა თქმა უნდა, პუტინი არის. პუტინი არის ამოუცნობი. ხო, არავინ არ იცის და ეხლა კიდე
ოქტომბერში ამ წლის გავაკეთე მეორე გამოფენა მოსკოვში წითელ მოედანზე, რომელიც ორი პორტრეტი გავაკეთე, პუტინი და ნიკოლაი Nikolas Sekan. Da gavaqete Clash of Civilization. Civilizatsiis shejakheba. Es ukve answeri. Gavaqete questions da pasukhits gaetsit. Titel moidan qvakhmuli es utsqat dikit. Jobsit da dalemeuri. Soret aghi kves es Moskovshi es tkveni arti. Gamagdes Moskovili. Ai es. Anu sorat gaiges. Sorat gaiges. Is da mir gaukia. Ki namdilat. Steve Jobsis portretets visaubrot. Me vichiram Steve Jobsis portreti shemde gaiqida 210 $1000. ეს ის არის იაფათრო. ხო, აი ეს ის არის ისეთი. ეს იყო 3-ის ის უგანც ხო პატარა ფასია. ეს პატარა დაბალი ფასია. მე თვითონ ეს ტექნოლოგია არ შევისწავლე. No problem. და სარევი Steve Jobs ესეც არის ძალიან სერიოზული პორტრეტი. ეს არ არის მარტო Steve Jobs-ზე ლაპარაკი. ეს არის კონცეფციის, ჩვენი დროის კონცეფციის არის. იმიტომ რომ Steve Jobs-ის პორტრეტი არის გაკეთებული პატარა პორტრეტებით Ayn Rand. Ayn Rand is American philosophy Robert's წერდა ფილოსოფიის კრიტიკებს about capitalism, capitalism-ზე. და Steve Jobs-ი არის ჩემთვის face of capitalism. კი, კი, რაღაცაგებით ამერიკის face-იც არის. და სათვალეები ზევიდან არის პლუსი და მინუსი. ხალხი უყვარს არ უყვარს და თვითონ არჩი თქვენი აზროვნება. როგორც თქვენ ან როდესაც გამოფენაზე მიდიხარ შენ თავთან ხარ მარტო და ზუსტად იმ ნამუშევრთან რომლის წინას გახარ და ალბათ თითოეულთან ძალიან დიდი დრო დაგჭირდება იმისთვის რომ შენს გაუზიარო შენი იმ ჩემი კოლექციონერები არიან ძალიან ეს ყველა ჩემი კოლექციონერები ჩემი ყველა ამხანაგი და ჩემი ფემელი ჩემი ფემელი ოჯახი და ხანდახან აი 1 წლის 2 წლის მერე მირეკავენ და აი რა გამოდერმე ძალიან ცნობილ ადამიანს მოუკარი ხა მე თვალია გამოფენის პროცესში და ვიცი რომ ძალიან ბევრს აქვს თქვენი ნახატი ძალიან ბევრს სელებრიტებს ამერიკელს და არ მინდა პროსტა ახლა ხო არ მინდა უცხრა ვიღაცას ძალიან ბევრს რაცაც თქვენ აპირებთ რის გაკეთებასაც თუნდაც აი სტუდენტები რომ გსურთ რომ წაიყვანოთ ამერიკაში და რაღაცა გამოფენები მოაწყო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა. ზოგადად თქვენ როგორ ფიქრობთ, კომერცია და ხელოვნება ერთმანეთთან როგორ კავშირშია და როგორ შეიძლება რომ მოახერხოს ხელოვნება? როგორც ამერიკა. მარტო სიცოცხლეში გამდიდრებული მხატვარი. ხო, სიცოცხლეში გამდიდრებული მხატვარი. და აღიარებული. ეს თავარი. კი, კი. ნუ პიკასო და მოუყვებით აქეთ. პიკასოს always პიკასო ძალიან უყურდა ფულს. კი, კი, დალიანარდო და ბიზნესმენიც იყო. ხო, დალიანარდო და ვინჩის და დალიც. ერთი მადილიანის არ უყურდა და იმიტომ გადააყოლა ოპიუმს თავი. ხო. აა იცით რა, აი ჩვენ ცხოვრებაში ან ამერიკაში და ლონდონში არტი არის როგორც აქცია, ხო, ხალხი კიდულობს, როცა აი დაკვირდი უყვარს ნახატი და კიდულობს და არ უყურებს რამდენი გადაიხადოს, ჩვენ ლაპარაკობთ 2-3000 დოლარის რაღაცა ნახატი, 10000 დოლარის, აი იქა ურფასების გვერდები. როცა იხდის 100000 და მილიონი და 900000 და 5 მილიონი, ეს არის ბიზნესი. ეს არის ინვესტიცია. იმიტომ რომ კაპიტალ დაბანდება. მაგრამ უნდა იცოდეს რომ ფასი ამოვა ან დარჩება. ეს როგორც ძალიან სერიოზული ნაბიჯებია. და როცა ვეუბნები, როც წავიყვან აქედან სტუდენტებს ნიუ-იორკში, ეს მარტო კი არა რომ აი ნიუ-იორკში მოვიდნენ და ნახონ, გამოფენა გავაკეთებ. გაიყიდება. ნახონ როგორც მუშაობს ეს არტი, ხო, აი ეკონომიკურ სისტემაში. იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის ერთი და რაღაცა. თუ კიდი რაღაცა, ეს არის ფულის სისტემა. ფულის სისტემა არ შეიძლება შენ გააკეთო უფულოს როლს რო არ შეიძლება. და მეგრია. უფულოდ არაფერი არ გამოდის. ალბათ არც არ. მაგრამ როცა მხატვარი მუშაობს, როცა მუშაობს. აი მე ჩემს არც ვეუბნები და მე მგონი ყველა ნამდვილი მხატვარი ეგრია. კომები მხატვარი უნდა იცოდეს რატო მოვიდა ამ ქვეყანაში, რა უნდა გააკეთოს, რა აზრი აქვს და ეს აზრი უნდა გააკეთოს shares with somebody. და როცა აკეთებს თავის ნამუშევებს, ვაფშე არ უნდა იფიქროს
ფულზე. მაგრამ პროცესში თუ ზოგადად ფილოსოფიურად არ უნდა იფიქროს. მაგრამ ეს პროცესი რომ დამთავრდა, უნდა იფიქროს ფულზე. მე რომ შეხება კომერციულად ჩვენს ნამუშევარს. იმიტომ ჩვენ ხო გვინდა კიდე გამოფენები და ჩემი გამოფენა, ერთი გამოფენა მიჭდება. პროსტა რო გითხრათ, თავის გაკეთებით და თავის რეკლამით ყველაფერი ნახევარი მილიონი დოლარი. აი როგორ უფულო დრო რადგან ეს ძიათ საუბრობთ თარხებზე, მე მაინტერესებს თუ საიდუმლო არ არის თქვენი ყველაზე ძვირადღირებული ნამუშევარი, რომელიც გაიყიდა. ერთი ნამუშევარი ყველაზე ძვირად იყო 800,000 დოლარი, მაგრამ ერთი კი იყო სერია, ეს იყო 3 მილიონი. აი დაახლოებით ფასები. ნორმალური ფასები არის. მისაღები ნორმალური ფასები არის. არა, ნორმალური ფასები 300,000 დოლარი. კი, არა, ჩვენ თვითონ ხუმრობთ, რომ ძალიან დიდი ციფრები არის ჩვენთვის ახლა ეს ნამუშევარი. ხო, ჩვენი რეალობის საქართველოში. მე ახლა მივდივარ, მოვდივარ. ახლა მივდივარ პირველში. სექტემბერში რა თქმა უნდა, რადგან სტუდენტებთან უნდა გაატაროთ რაღაცა. თვეში ერთხელ ჩამოვალ, მაინც ორ თვეში ერთხელ ჩამოვალ. ესე რა იქნება? ხელფასი არ მიქნება. ეს აზია. ერთი ლარი ავიღე ხელფასი. როგორც ბლუმბერგი აიღო 1 დოლარი, როცა მე. სიმბოლურად. ხო, მაგრამ აი სერიოზულად ვიცი რა ძნელია სადღაც რო ახვიდე. ძალიან ძნელი. ოლიმპისკენ გზა? როგორ? ოლიმპისკენ გზა? ხო, ძალიან ძნელი. ძნელია მარტო რომ ნახო ეს გზა. კი, არა, გზის პოვნა ხო? ხო, გზის პოვნა ძნელია, მაგრამ გზაზე რომ ახვიდე ეს ვაფშე რა თქმა უნდა წარმატების ფორმულა რა იყო? აი ამ დიდი წარმატების რომ გახვედით თოლსოფლიოზე. 99 წელს დახვედით მე მგონი, ხო საქართველოსთან? კი. არა, 99 წელს წავედი ნიუ-იორკში. ხო, ნიუ-იორკში. მაგრამ მე ვიყავი რუსეთში დიდი ხანი. გასაგები. აა წარმატების ფორმულა. ხო, რა ვიცი, რაი რამე რჩევა. აი ფორმულა იყოს, ხო და ახლა ვეტვი. აი წარმატების ფორმულა არის. H2O + H2O არსებობს ფორმულა. მაგრამ მაინც აი თქვენეული რა არის? აი რა მანქანასაც ჩამოვაყალიბე. თუნდაც ის რომ შრომა არ უნდა დაგეძაროს. თუნდაც იმ სტუდენტებს, რომლებიც ახლა სამხატვრო აკადემიაში სწავლობენ და ეუფლებიან ამ ხელოვნებას. არასოდეს, არც ერთწუთს, ამე და დღით. თუ გაქვთ თქვენი იდეა და თუ იცით რატო დაიბადეთ ყველა რაც გეუბნებიან არად შენი უნდა გააკეთ. არავის არ უნდა დავეჭერ. მე მგონია ეს ხელოვნება. ეს გადასარევი ფორმულა. სწორედ ეს არის ფორმულა, ამას მიზანდასახულობა. და ბოლომდე მიყვე შენს მიზნებს. მარტო. რომ შენ იცი რატო დაიბადე და რაც ცხოვრობ. რა აზრია ვიღაცა რომ გეუბნები არა ეგრე უნდა იყოს. მე დაამთავრე იურიდიული, დაამთავრე ჟურნალისტიკა და ბოლოში გავხდი ის, რაც რის თვის დაიბადე. კიდე უფრო მეტ წარმატებას გისურვებთ. ხო, და მე არ ვიცი სინამდვილეში რატო გადაწყვიტეთ რომ ლექციები ჩაგეტარებინათ სექტემბრიდან სამხატვრო აკადემიაში, მაგრამ ნამდვილად ზუსტად მიზანში არის ეს მორთმული, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ სტუდენტებს ნამდვილად ჭირდებათ თანამედროვე ხელოვნებასთან ზიარება და თქვენ იქნებით ერთ-ერთი ფაქტი. ეს შეიძლება იქნება ატკრიტი, გახსნებოდეთ და ნახავთ რა იქნება ეს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო თქვენი სტუდია. მე იმედია თქვენი გამოფენა ოდესმე ჩამოვა საქართველოს მეცნიერებს შეზრდის ნახოს. ეს იქნება ერთი დროშას გამოფენა, მაგრამ ჩვენ გვინდა გავაკეთოთ დიდი რაღაცა მაგისგან და დიდის რაღაცას არის. ველოდებით, ველოდებით და გელოდებით კიდევ ერთხელ სტუდიაში, რადგანაც გამოფენას ჩამოიტანეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რეკლამა და რამდენიმე წუთი ნაკლები.